გადაცემის წარმოდგენია სასტუმრო თბილისი მარიოტი. გადაცემის სპონსორია ქალაქური. მე განათლებით ფიზიოლოგი ვარ და ფიზიოლოგიის ინსტიტუტში მუშაობდი აკადემიკოს თენგიზონიანთან. და მაშინ სწავლობდი ქცევის ფიზიოლოგიურ მექანიზმებს. ახლა საბჭოთა კავშირში წარმოგედგენიათ ხო ეს როდის იყო? საბჭოთა კავშირში ქცევათმეცნიერება, ეთოლოგია როგორც ასეთი აკრძალული იყო სხვადასხვა მიზეზების გამო. იმიტომ რომ ეთოლოგიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ტყვეთი იყო ერევანში იჯდა მსოფლიო ომის შემდეგ. იქ დაწერილი წიგნი შემდეგ ნობელის პრემია მიიღო. Ну, моклет мтери იყო და ის ციგნი არის აგრესიულობა. აგრესიულობა და იდეა იყო ისეთი, რომ აგრესია არის ისეთივე ბიოლოგიური მოთხოვნილება, როგორც დაუშვათ შიმშილი და ასე შემდეგ. ამიტომ რაღაცნაირად ეხმიანებოდა მალთუსის თეორიას. ამ ომების თეორიას და აგძალეს. ეს ხედელოვაში მაგ კონრად ლორენცი. ხო, მაგრამ ახლა მე ვსავლობ ქცევის ფიზიოლოგიურ იმის ფიზიოლოგიურ მექანიზმებს, რაც მე არ ვიცი. ხო, ამიტომ გადავწყვიტე ქცევის შესწავლა. კატები ყრიში მქონდა უკვე, აღარ შემეძლო კატის დამარხვა და ახლა ძაღლი ბავშვებიდან კარგად ვიცი და ზუსტად ვიცოდი, რომ ბევრი რამე აქვს ქცევაში დაკარგული ადამიანთან ურთიერთობის გამო. საერთოდ რასაც ადამიანი ხელს ხიდებს, ყველაფერი ფუჭდება. ხო, ახლა ერთადერთი ძაღლი გელია, რომელიც ბუნებაშია და არაფერი არ უნდა ქონდეს დაკარგული. მოკლედ, აი ამ ასე უწოდოთ ლოგიკური მსჯელობიდან გამომდინარე გადავწვიტე მგლის შესწავლა. მაგრამ ახლა მთელი ჩემი აი ეს სამეცნიერო მუშაობა ფიზიოლოგიის დარგში, მე ექსპერიმენტატორი ვიყავი. ხო, და მივხვდი, რომ ამ გელზე ექსპერიმენტის დაყენება შეიძლება მხოლოდ მაშინ, როდესაც იცი, როგორ უნდა დააყენო და რა უნდა მიაქციო ყურადღება, და რო იცოდე, გარეული მგელი გჭირდება. იმაზე დაკვირვება. Ну, могляд, эй, мама ченс. Гаузиара ჩემე. Идеები და
მხარე დამიჭირა. და შეხოთ შორის ბევრი რამ წინასწარ მითხრა ისეთი რამე რაც მე ძალიან გამომადგა ცხოვრებაში. და საერთოდ ბავშვებიდან მამზადებდა мама ჩემი თეატრალურ ინსტიტუტში სასცენო მოძრაობას მიყავდა. ამდენად მე ბავშვობა ორ თეატრში გავატარე, რუსთაველის თეატრში და მარჯანიშვილის თეატრში. თვითონ სპორტსმენი იყო შევარდენისტი. აი ეს ფოტო მაგის გამო შევარდენისტობის გამო ბევრი უსიამოვნება ქონდა თავის დროზე. გასაბჭოების მერე, მაგრამ ნუ რაღაცნაირად გამოძრა. 4 თვე დამჭირდა რომ აი ეს ბორჯომის ნაგზავში ზორეთში ნიკოჯახი ცხოვრობდა რომ ისინი მიჩოულიყვნენ ჩემს მათთან სიახლოვეში ყოფნას. და 4 თვის შემდეგ უკვე შევძელი ის რომ მაგათთან ერთად დავდიოდი სანადიროდ უყურებდი მოკლედ მთელი ციკლის ნახვა შევძელი ლეკვების დაბადებიდან როგორ ზრდიან ლეკვებს როგორ ნადირობენ როგორია ასე ვთქვათ მეზობლური ინსტიტუტი მგლების მეზობლობა როგორ ხდება როგორ ხდება რეგულირება აი ჯგუფის რიცხოვნობის რეგულირება რა მექანიზმები არსებობს და ამის მერე უკვე შევძელი ექსპერიმენტების დაყენება ჩემს მიერ გაზდილ მგლებზე. ხო და მე მგლებს ყიდულობდი მგლის ლეკვებს მონადირეებისგან, მაშინ პრევიალური სისტემა იყო და ნუ ხო თან უკვე იცოდნენ რომ ჭირდებოდა აუცილებლად თალაუხელავი. იმიტომ რომ თვალს რო ახერენ იქ სოციალიზირება ხდება თავის სახეობაზე და მერე ურთიერთობისთვის საკმარისად რთულია. ბევრი დრო ჭირდება, იმიტომ ეს დრო იკარგება ექსპერიმენტისთვის. ხო და ну ай უკვე ექსპერიმენტში შეძელი შესწავლა არა მარტო ონტოგენეზის აქცევის აი დაბადებიდან დასრულობამდე როგორ ვითარდება არამედ აზროვნების ჩამოყალიბების პრინციპები ვნახე და დონე და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ აზროვნების თვალსაზრისით ახლა ჩვენში კოგნიტიური უნარის თვალსაზრისით მოსწონთ ეს ტერმინი. 2-2.5 წლის ბავშვის დონეზეა ნორმალურ ველურ პირობებში გაზრდილი მგელი. და სხვადასხვა ადამიანის მაგვარ მაიმუნებს რო სწავლობდნენ შიმპანზეებს ძირითადად, ხო? იქ აღმოჩნდა რომ შიმპანზეს დასული შიმპანზე 3 წლის ბავშვის დონეზე აზროვნებს და აქ დასული მგელი 2-2.5 წლის ბავშვის დონეზე. ერთი ოჯახია, რატომღაც ხროვას ეძახიან, მაგრამ ხროვა პრინციპში სხვა რამე არის. ხროვა ჩნდება მაშინ, როდესაც ძალიან ძიმე პირობები ჩნდება საკვების მოპოვებისთვის. ამიტომ რამდენიმე ოჯახი ერთიანდება, შეიძლება იყოს 2, 3, 4 ოჯახი. აი მაგათი გაერთიანება არის ხროვა და ისე ოჯახია, იმიტომ რომ აი სრული
როგორც ადამიანს აქვს ოჯახი, რამდენიმე ადამიანისგან შემდგარი, იქ არის мама, დედა, დომინანტები, შვილები, ბებია, ბაბუა და ასე შემდეგ. ეს არის ოჯახი, ასეთია ერთეული, ასე ვთქვათ, გლის სოციალური ერთეული. ეს ერთადერთი შემთხვევა იყო ჩემ პრაქტიკაში, როდესაც ნახე ბაბუა, რომელსაც უვლიდნენ შვილები და შვილიშვილები. გამოიხატებოდა საკვების მოტანაში, ის ვეღარ ნადირობდა უკვე, არტრიტი ქონდა, ძლივს დადიოდა, ერთ ადგილზე ძირითადად იყო და მოქონდათ საჭმელი, ამოუნთხებდნენ კუჭიდან და ხილავდნენ. ხილავდნენ ძირითადად ახალგაზრდები, შარშანდელი ლეკვები, ერთი წლის ლეკვი. და როგორ ვასწავლეთ? ხო, დაჯექის მაგალითად, ან დაწექის. ერთხელ დავსვით, ორჯერ დავსვით, მეცი ცასუსნავი. მეხუთეჯერ დაჯდა, ან მეათეჯერ დაჯდა. და ნუ ისწავლე დაჯდა. გელს რო სამჯერ დასვალ, მეოთხეჯერ ხელში მოგვარდება წასართმევად. იმიტომ რომ პასიურად არ დაგელოდება, როდის მისცემ ამას. და ამ გელს თუ ჩასვავთ გალიაში, ხო, მაშინ აზე მოდის, რომ ვერ წაგართმევს. დაჯდება კიდეც. თაცაც მოგცემს კიდეც. და ყველა ბრძანებას შეასრულებს. ხო, ეს უკვე, იცით, ეს რეფლექსი არ არის, აი ის პავლოვის რეფლექსი არ არის. ეს უკვე საზრიანობაზე არის დამოკიდებული, იმიტომ რომ მაშინვე ხდება, რომ ამ სიტყვას რეუბნები, რაზე დაჯდეს, როცა შეიძლება წაგართვას. მაგრამ როდესაც უშუალო კონტაქტის საშუალება არ აქვს და წართმევა არ შეუძლია, აკეთებს ამას იმის გულისთვის, რომ მიიღოს ის რაღაც გემრიელი. ხო, ამიტომ არის, რომ ცირკში გელი არ აკავთ. ახლა კიდევ ერთი რამეა, რაც ძალიან უფუჭებს მგელს სახელს. ახლა მე არაერთხელ მინახია, ცხადია და ერთხელ ძალიან საინტერესო სიტუაციაა, რომ აი ფარეხში რო შედის, კლავს და კლავს, კლავს და კლავს. შეუძლია ამოწყვიტოს მთელი ფარეხში. ერთხელ შუა ქართლში მოვარ მე ჩემთან, აი იასონ, აი ფარეხში მგელი შევიდა და ამათ უკეთესი ვერ მოიფიქრეს, რომ ჩაკეტეს ეს ფარეხი. ახლა ფარეხი არის მიშენებული ფერძე, რომელიც ჩამოჭრილია და მიშენებულია ეს ფარეხი. ახლა მე მივედი, ვაღებ კარებს, ჩამიჩუმი არის მის კაცო იქ. ამ გელი, რის გელი, გავაღე კარი, ეს ცხარი დალაგებულია ერთმანეთზე და მაღლა ჭერთან პატარა ფანჯარა იყო, რომელიც გადიოდა ამ ფერძე. ხო, დახოცა ყველა და დაალაგა ერთმანეთზე და გავიდა იმ ფანჯრიდან. ახლა რატო კლავს? 25 დღის ასაკში მაგათ უჩდებათ გამოდევნების რეაქცია, ეს თანდაყოლილი რეაქცია მოძრავ საგანზე. ნებისმიერი ეს ცხარი იქნება, ირემი, ბურთი, არა აქვს ამას მნიშვნელობა, კენჭი, აი მიგორავს რაღაცა და გამოედევნება. ცხარიც რო გაჩერდეს და არ დაიწყოს მოძრაობა ასეთი, ხო, აიღებ, მოკლავდა ერთს, იკმარებდა და აქ ვერ ჩერდება. ახლა მეცხოვრისთვის ეს ახსნა იოლს არ ახდის პრობლემას, მაგრამ ნუ აი ასეთია რეალურად მიზეზი. კიდე ერთი რამე არის, რომ
წარმოდგენა არ აქვს დაბადებით. ახლა ჩვენ რო სკოლაში გვასწავლიან დაცებლურ ინსტინქტს, თურმე აბსურდი ყოფილა ეს. მსხვილ მტაცებლებს ახლა იმ დეფინიციით, რასაც გვასწავლიდნენ, ნიშნავს, რომ თანდაყოლილი ასოციაცია აქვს ცოცხალი ობიექტი საჭმელი. თურმე, ნუ რას უკაცრავად, წარმოდგენა არ აქვს, რომ ეს საჭმელია. მე ფოტოებს გაჩვენეთ მგელი ცხვარში, ეშინია იმ ცხვრის. ხო, აზე არ არის რა, ეს იჭმება თუ არა. სხვათაშორის ამერიკელებმაც პირველად მგლები რო გაუშვეს, აღდგენა რო დაიწყეს, მგლის გაუშვეს და მერე გადარჩენა დაჭირდა. იმ მგლებს ისევ დაიჭირეს და დღეობაში წამოიყვანეს, იმიტომ რომ ირმის ჯოგში ისხდნენ ეს მგლები და წარმოდგენა არ ქონდათ, რომ ეს ირემი საჭმელია. ეს მე ხედულობაში მაქვს საერთოდ მსხვილი ძუძუმწოვრები, რომლებსაც მშობლები ასწავლიან თავის ნაშიერებს, ეს მგელი, ლომი, ვეფხვი, ერთი და იგივეა. თანდაყოლილი არის დადებითი რეაქცია სისხლზე და მოძრავ საგანზე. მაგრამ აი ის მოძრავი საგანი რო იჭმევა, ამის წარმოდგენა არ აქვს, ეს უნდა ისწავლონ. როგორც კი ტელეპათიაზე იწყებ ლაპარაკს, ცრუ მეცნიერება. არადა აი იმ კაგებეში, ჯერ კიდე საბჭოთა პერიოდში, დახურული შრომები იყო ამდაგვარი და დღესაც კი იქ სწავლობენ ამას. და რა შეეხება ამ თვალის თვალში გაყრა ხდება, როდესაც გადიან სანადიროთ, ახლა მე სულ მიკვირდა, რომ როგორ ხდება შეთანხმება. ხო, ხოვლა შეთანხმდნენ, ვისაც წავიდეს. ახლა სიტუაცია ადგილის უყოველთვის ახალია, ობიექტი ნადირობის ახალია, სხვა თავისი ფსიქიკით. ხო, ეს ყველაფერი უნდა შეაფასო და რაღაც გეგმა დასახო იმისთვის, რომ მოინადირო ეს ირემია თუ შველი. რა ხდება ნადირობის წინ? ეს დომინანტი, რომელიც აფასებს სიტუაციას და რაღაც გადაწყვეტილებას ღებულობს, თვალი თვალში უყრის დანარჩენებს, ჩემი ჩათვლით. მე ზუსტად ვიცი, რატო ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ მე უნდა გავიქცე და აი ბილიკის იმ ადგილზე მოხდე, კონკრეტულ ადგილზე, რასაც ვაკეთებდი. და იქ რო ბილიკია, მე წარმოდგენა არ მაქვს. ეს მე რა ჩემი თვალით მინახია. დანარჩენი ყველა ერთი მიდის იქ ჩასასაფრებლად, აი რაღაც კონკრეტულ ადგილზე, მეორე ვინც სწრაფად დარბის, იმან უნდა გაიყვანოს ეს პოტენციური მსხვერპლი იმ ჩასაფრების ადგილზე, იქ დანარჩენებმა ბილიკი უნდა ჩაკეტონ იმისთვის, რომ ამან სირბილი შეანელოს, რომ მდევარი დაეწიოს. მოკლედ, ეს იდეა რომ მომივიდა მე, რომ გავდა უკვე ჩემი მგლები ექსპერიმენტში, ასეთ ცდას ვაყენებდი, რომ დაუშვათ, ერთ მგელს ვასწავლიდი, რომ რაღაც ბგერის ხმაზე მარჯვენ უნდა წავიდეს, იქ საჭმელი ხდება სინათლის შესაბამისად, საპასუხოთ ან ნატურის ანთების საპასუხოთ მარცხნივ წავიდეს. Ну, ай, როგორც ელემენტარული პირობითი რეფლექსი მუშავდება, სწავლობენ შესანიშნავად. მაგრამ ამ სწავლას 20 სჭირდება შეუღლება ტონის და საკვების, აქ სინათლის და საკვების. ისწავლა
აი იდეალურად მუშაობ შეცდომის გარეშე. ამას ვსვავ ვაბალ მომყავს ახალენგელი, რომელსაც წარმოდგენ არავით. ამის თანდასწრებით ის სწავლობს 5 შეუღლებაზე 20-ის მაგივრად. როგორ ხდება ეს? ხო, ბგერას ხმას არიღებს ეს ბგელი. უბრალოდ ახლა მე რამდენადაც წარმომიდგენია მართალი ეს შეიძლება დამაბრალო როგორც ანთროპომორფიზმი, მაგრამ როდესაც ესმის დაუშვათ ის ბგერა ის თავის წარმოსახვაში მოქმედებს ისე როგორც თავისუფალ მდგომარეობაში უნდა ემოქმედა, ხო? აი ეს რაღაცნაირად გადადის და გეუბნებით 20-ის მაგივრად 5 შეუღლებაში სწავლობს ეს ახალი. ამის გარეშე ისევ 20 ჭირდება იმ უცოდინარს. შეგიმ ცოდნის თანდასწრებით სწავლობენ წარმოუდგენლად სტრაფად. და ეს ხდება ასე რომ თვალი თავში გაუყარა. ხო, რა ხდება იქ? ნუ სამწუხაროდ ახლა ამისთან გამოკლებები რომ დაშვებული იყოს ბევრი საინტერესო რამის ნახვა შეიძლება. ახლა შეფოთეშორის ტვინის ორგანიზების თვალსაზრისით ევოლუციის ევოლუციურად თუ შევხედავთ არის ასეთი ჯირკვალი წარმონაქმნი ტვინში ეპიფიზი რომელიც თავის დროზე უფრო მაღლა იყო და მაგას ეძახიან სიძნის თვალს, მესამე თვალს და ასე შემდეგ. ევოლუციის პერიოდში ჩაიზარდა შიგნით. კი, მაგრამ ახლა რატო აი რომ მივიღოთ, რომ ცხოველებს შეუძლიათ აი ამ ტელეპათური კიდე ერთი ფორმა კომუნიკაციის აქვთ ჩვენგან განსხვავებით. რატომ ჩვენ არ აგვაქვს ეს? იმიტომ რომ ეს ტელეპათია საჭიროა მაშინ, როდესაც მეტყველება არ არის. ხო? და როგორც კი მეტყველება ჩამოყალიბდა, ნუ ადამიანმა ნელ-ნელა დაკარგა ეს თვისება. ახლა კონკრეტულ ძალიან ძიმე სიტუაციაში, ახლა მე აი როგორც ჩემ შემთხვევაში აი ეს უნარი გადაცემის კი არა მიღების მე გამიჩნდა, იმიტომ რომ უკვე შემეძლო. თქვენ წარმოიდგინეთ, ცხოველია შენ სურქს უკანარი, ხო, სულ გინდა მოტრიალდე, გააკონტროლო რა შვება, როგორ არის. და საბოლოო ჯამში აი რამდენიმე დაახლოებით 6 თვის შემდეგ მე გამიჩნდა შეგრძნება იმისა, რომ ვიცი რას აკეთებს ის ჩემს ზურგს უკან. ხო, აი ეს იძული იყო ტვინი, აი ეს უნარი აღედგინა, იმიტომ რომ ნუ სუ დაძაბული ხარ მაინც ახლა მithumedes. ხო, ერთი მგელი ნუ არაფერია საშუალო ჯანის თუ არ შეგეშინდა რაღაცას მოერევი, მაგრამ ორი მგელი უკვე პრობლემა, ძალიან სერიოზული პრობლემა არის და ამიტომ სულ გინდა რომ იცოდე რა ხდება შენ ზურგს უკან. ხოლო აი ბევრი ხნის, ბევრი თვის შემდეგ ეს უნარი გაჩნდა. მე ისევ დაიკარგა ცხადი, როცა აღარ დამჭირდა, მაგრამ ჩემ ბლებთან ეს აღარ მჭირდებოდა. ხო, ისე რომ ცოტა გული მწყდება, რომ რატო არაჩვეულებრივად საინტერესო საკითხია და რატომ ვერ უნდა სწავლობდეს ადამიანი თავისუფლად. ეს პრინციპული მომენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი და სწორი გადაწყვეტილება, როგორც მე ცხოვრება მაჩვენა, რომ მე კი არ შევსულ ვარ მათ სოციალურ სისტემაში.
სოციალურ სისტემაში რომ შევსულიყავი, უნდა რაღაც რანგი მიმეღო. და რანგის მიღება კიდე კბილებით ხდება. ხო, ის რაღაც სტატუსი. ხო, მე ვიყავი ობიექტი, რომლის მათთან ყოფნა მათთვის სასარგებლო იყო. და ნუ ჯერ ესეთი რასარგებელი. ხო, მე რო მაგათთან ვიყავი, ეგრევე არ ჩდებოდნენ, არაწუხებდნენ. ეს უკვე ძალიან ზუსტად და მაშინვე მიხვდნენ, რომ ჩემი მანდ გამოჩენა დაკავშირებული იყო ეგერების გაქროვასთან. და მე როდესაც განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ძუმგელი უკვე ორსულობის ბოლო დღეებზე იყო, დღე-დღეზე უნდა ემშობიარა ის წვეც ნადირობაში მონაწილეობას. ეს ძალიან დიდი დანაკარგია მაგათვის. ხო და ამ ძუმგელის მაგევრად მე ხო ვეხმარებოდი, ერთი დააგლდა, მეორე გაჩდა. და იმდენად მიმიღეს, რომ გადამარჩინეს დათვისგან. ახლა ერთი დღე იყო უმძიმესი დღე. ახლა წარმოიდგინეთ, გლებთან ერთად სიარული ეს რას ნიშნავს, რომ ძუნძულით უნდა იარო უკეთეს შემთხვევაში, ძუნძულით ირბინო. ნუ პერიოდულად გიჟური სპრინტი ცხადია, როდესაც იქ უნდა მიასრო ბილიკი დაკეტო და ასე შემდეგ. ხოლა აი 11 საათი ტყუილად ვინადირეთ. აბსოლუტურად 4 ირემი გაუშვეს. ახლა ეს ჩემთვის წარმოუდგენელი დატვირთვა იყო, იმიტომ რომ ძუნძული ცირვილი ერთია. აი ეს სპრინტი მოკლედ წარმოუდგენელი დატვირთვა იყო და ძლივს ფეხზე ვდგევარ. და ვბრუნდებით, ну, სახლისკენ, ასე ვთქვათ. დავარქვათ ამას სახლი, რანდევუ საიტი ქვია მაგას, სადაც მთელი ოჯახი იკრიბება. და დავინახე, უკვე საღამოა, 11 საათი, ხო, აი შეტყვი უბრალოდ სირბილი და ამდენი ენერგიის ხარჯვა. და ერთი 2 მეტრიანი უზარმაზარი ლოდია ჩამგორებული სადა. საღამოა, მზე ადგება, მეთქი ახლა ამას უნდა მივიყიდო, იმიტომ რომ დავიჯდე, მე ვეღარ ავდგები. და ლოთა რომ მივედი, თურმე ლოდის ჩემამდე დათმა დაინახა ეს ლოდი და თბილი. იქ წევს ლოდის უკან, თავზე დავადე კი შემთხვევი და დამიდგა ყალღზე. და მაძილი, ну, максимум метри, метр ნახევარი, მაგაზე მეტი ნახდათ, ისე რომ თათი თავისუფლად მოწოდებოდა. დათი რომ უეცრად წინ დამიდგა, როგორ ჩანს შევყვირე, მე არ ვიცი რა რეაქცია ერთადერთი რაც მახსოვს, ხელები მქონდა აწეული და მე ვმღავოდი. და როგორც კი ეს დათვი ყავდა 1-2 3 წამის შემდეგ ეს ჯუდა ხვადი მგელი ეცნენ და კანჭები დაუკბინეს ამ დათს. ახლა ერთი რო უეცრად მე თავზე დავადე, ახლა ეს მგლებმა კანჭები დაუკბინეს და 4-ზე დადგა, დაგორდა ფერძე და წავიდა. ხო, ну, машин მივხვდი, რომ ну მაგათი ვარ. შობლები ისე ზრდიან ლეკვებს, რომ აი დათვის ნაკვალევზეც კი მიუთითებენ. თუ შიმშილი არაიძულებს, აი სიკვდილამდე მისული მდგომარეობა შიმშილისგან, რომ დათვთან კონფლიქტში შევიდეს საკვების გამო. გაურბიან, ელემენტარულად გაურბიან. აი ჩემ თავს ძალიან ბედნიერ ადამიანად ვთვლი იმის გამო, რომ
ნუ გარდა სხვა სულთა ადამიანური რომ აი საოცარი რაღაცები მაქნა ნახე ცხოვრებაში ურთიერთობა ამ ძუდახვადის ეს რაღაც წარმოუდგენელი ნუ დავარქვათ აჰა ანთროპომორფიზმი იქნება მაგრამ სიყვარული ხო ის რაც იმიტომ რომ რასაც ხედავ როგორ ეფერებიან ერთმანეთს თან მაშინ კი არა როდესაც ძუნაობის პერიოდი მოდის საერთოდ ამ ურთიერთობაში როგორ ერთად მოქმედებენ ეფერებიან ერთმანეთს ეს ჯუჯი და ხვადიც ერთმანეთს ეს წარმოუდგენელი სანახაობა არის და აი აქ ძალიან საინტერესო არის რომ თუ პრინციპში არის პარტნიორის არჩევის საშუალება იქ კატეგორიულად შეუძლებელია ნათესაური შეჯვარება კატეგორიულად შეუძლებელი მე მართალია ვირთაგვებზე მაგრამ ექსპერიმენტი დავაყენე ასეთი რომ სამი სხვადასხვა ხაზის ვირთაგვაა და რას ნიშნავს ხაზი რომ ეს იმბრიდირებული ხაზია ყველა ნათესაური შეჯვარების შედეგად მიღებული ხო და ვირთაგვებს ერთი რამე ჭირთ რომ მშობლური ინსტინქტი აქვს ძალიან ძლიერად გამოხატული და მომენტს ვიჭერდი, როდესაც ყველა სამივე ხაზში ერთდროულად იბადებოდა, ნუ შეიძლება იქ რამდენიმე საათის განსხვავება. და დავნიშნავდი, რომელი ხაზის არის ეს ახალშობილები და ერთ-ერთას მიუსვამდი ხოლმე. ახლა ეს მოსახერხებელია ვირთაგვა იმით, რომ რეპროდუქციური ციკლი ძალიან სწრაფია. მერე აღმოჩნდა რომ ის ვირთაგვები რომლებიც ერთმანეთის დაძმები არიან არასდროს არ ჯვარდებიან ერთმანეთთან ირჩევენ სხვა ხაზიდან ხო რის ხარჯზე ქცევით არავითარი განსხვავება არ არის ქცევით თვალსაზრისით როგორც ჩანს ნათესაობის დონე სუნით აღიქმება მაინც. ხო, ისე რომ ეს მომენტი მათთვის როგორც წესი გამორიცხულია. ეს შეიძლება იყოს ჩლიქოს ნებში თუ მგელი არ არის. დრომ მგელი ძირითადად მისი ფუნქცია ჩლიქოს ნებთან ყვირალობის მერე მწარმოებლის ამოღება. ამიტომ ახლა იქ ძალიან საინტერესო რამე არის. ირემი ერთხელ გახდება დომინანტი და შეუძლია იყოს მანამდე სანამ არ მოკვდება. არა და ხარისხი, სპერმის ხარისხი, ხარისხი როგორც მწარმოებლის ეცემა გარკვეული ასაკის მერე, ხო? და სხვებს ეშინიათ რახან ეს დომინანტია. ამიტომ არ ბრძვიან. ან გაურბიან ამ ფეხი რო დაუბაკუნოს, ისინი გაიქცევიან. ხო და ამ დომინანტირებს ერთი ცუდი ჩვეულება აქვს. ყვირალობა რო დამთავრდება, რახან დომინანტია, ახლა უშვებს მტერს. თან დაღლილია უჭმელი ამდენი ფური უნდა დაფარო და მგლები ძირითადად ყვირალობის მერე ამ დომინანტებს იღებენ და ახალგაზრდებს საშუალება აქვთ შეცვალონ და როდესაც დომინანტი ბევრი წლის განმავლობაში არის წარმოებელი იქ შეიძლება საკუთარი შვილი დაფაროს მაგათ არ აქვს ეს მექანიზმი და აი მტაცებელში გელში ეს მექანიზმი არსებობს.
და არა მარტო მგელში სხვადასხვა სხვა არაც ლიქოსან ძმწოვრებში. უი, ახლა 1 გრამი გამახსენდა და რო არ გითხრათ არ შემიძლია. ძალიან ხშირად ტელევიზიით ასეთი და მე ეს ხალხში გავიდა სამწუხაროდ. იმიტომ რომ ხალხიც არ არის ეს მასა მომზადებული განათლებისთვის წესიერა სამწუხარო. ცხოველები და ფრინველები. რას ნიშნავს ცხოველი ჭიანჭველა რა არის? ცხოველი არ არის? ხო? არის ძუძუმწოვრები, ფრინველები, ქვეწარმავლები, მწერები და ასე შემდეგ. ხო, ეს რო არ მეთქვა არის. ასე მთვარე ძალიან მოქმედებს ემოციურ სფეროზე. არა მარტო ზღვის და ოკეანის მიქცევაზე, რეალურად მოქმედებს ემოციურ სფეროზე. მაგრამ ის რომ გელი სავსე მთვარეს უყურებს, თავი რო არაწიოს, ისე ვერ იყმოვლებს. ხო, ეს მთელი ეს სისტემა უნდა ასე ვთქვათ, გაიჭიმოს, სწორხაზოვანი გახდეს. ხო, ამიტომ არის რომ თავს მაღლა სწევს. მაგრამ მეორე მხრივ, ნუ რაღაც გავლენას ახდენს ემოციურ სფეროზე და ამიტომ აგზნების დროს ყოველთვის იწყებენ. პირველი რაც ნუ აი ჩემთვის საოცრება იყო ერთი წლის მგლები და სქესობრივში წიფემდე კიდე ძალიან ბევრი აქვს დარჩენილი. ერთი წლის ასაკში სრულად აქვს ჩამოყალიბებული მშობლური ქცევა. ხო, იმდენად რომ თავის დედას ეხმარებიან ლეკვების გაზრდაში და ზოგს ეს ჩემ გლებზეც მინახია, ზოგს ლაქტაციაც კი ეწება. ხო, ეს რას ნიშნავს? რატომ? ну, жерес ერთი ის რომ გადარჩენის ალბათობა ძალიან მაღალია. ხო, ამ ლეკვების ეს ერთი მხარე. მე ოჯახი მყავს ნანახი გარეჯისკენ, სადაც დედმამა დახოცეს მონადირეებმა და დარჩა შარშანდელი ლეკვები, ლეკვები კი არა, ну, უკვე მოზრდილები, ახალგაზრდები და წევანდელი თვალავხელავი ლეკვები და ამ შარშანდელებმა გაზარდეს ეს ლეკვები. ძუძუც აჭამეს და ყველაფერი გააკეთეს, რაც საჭირო იყო მათი გაზარდისთვის. ეს ძალიან საოცარი იყო ჩემთვის. აი მნიშვნელოვანი მომენტი იყო ჩემი შემდგომი მუშაობისთვის, როდესაც სწავლობდი ამ აზროვნების გონივრული მოქმედების დონეს. ხო, და ის რომ ექსტრაპოლაციური ამოცანების გადაწყვეტა მრავალჯერ შეუძლიათ. ახლა მანამდე ჩემმა ერთ-ერთმა მასწავლებელმა კრუშინსკი იყო ასეთი. ეს მისი მეთოდიკა იყო ექსტრაპოლაციის უნარის შესწავლის. აჩვენა რომ ერთჯერადი ამოცანის გადაწყვეტა შეუძლია მგელს და მრავალჯერადი ამოცანის გადაწყვეტისას მრავალჯერადად, როდესაც ერთი და იგივე ამოცანა ან შეცდომებს უშევენ, ან
იმდენად ნერვიულდებიან, რომ საერთოდ არც უყურებენ იმ დანადგარს, რაზეც აი ეს ექსტრაპოლაციური ამოცანა წარედგინება. მაგრამ ამ გარეულ გლებს რო უყურებდი, ერთი ნადირობისას, როდესაც ემოციური დონე ისედაც მაღალია, 10, 15, 20 ექსტრაპოლაციური ამოცანის გადაწყვეტა შეუძლია შეცდომის გარეშე. რატომ ასეთი? საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ მაგაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს გარემოს, რომელშიც აი მდიდარი გარემოა, სადაც ბევრი დიდი საგნებია, ხო, იქ ლოდი, ხე, ბუჩქები და ასე შემდეგ. აი ამისთანა გარემოში გაზრდას, რადგან პატარა ლეკვები თამაშობენ და თამაშის დროს ყალიბდება აი ამ დაჭირობანის დროს, ასე ვთქვათ, ხო, ხშირად უხდებათ ამ ექსტრაპოლაციური ამოცანების გადაწყვეტა. ასეთ პირობებში გაზრდილი მგლები მრავალჯერადად ექსპერიმენტში წვეტენ ექსტრაპოლაციურ ამოცანებს. მაგრამ ეს კიდე იმდენად საინტერესო არ არის, და მნიშვნელოვანია, ცხადია. მაგრამ მწირე გარემოში, სადაც აი ეს საგნები არ არის, ან თამაშის საშუალება არ აქვს გაზრდის დროს, არა მარტო არ შეუძლიათ მრავალჯერადად გადაწყვეტა ექსტრაპოლაციური ამოცანები, არამედ საკუთარი მოქმედების შედეგის პროგნოზირებაც კი არ შეუძლიათ. და არა მარტო ეს, არ შეუძლიათ სიმრავლით ოპერირება. ეს არ ნიშნავს, რომ თვლა მათ სიმრავლით ოპერირება, რას ნიშნავს? მათ შეუძლიათ დაუშვათ გაარჩიონ 5, 6-ისგან, 6, 7-ისგან, ხო, აი ამ ფარგლებში. ახლა 7 თითქოს დიდი არაფერია, მაგრამ თუ წარმოიდგენთ 7-ის ფარგლებში გადანაცვლების, ადგილ გადანაცვლების რაოდენობას, გამოდის 5400. 5400 უზარმაზარი რიცხვია პრინციპში, ხო, ბავშვისთვისაც და მგლისთვისაც. ახლა სხვა ამბავია, რაში იყენებს ამას ეს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ის იყო, რომ აღმოჩნდა, რომ თამაშს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა აზროვნების შესაბამის დონეზე, სახეობისთვის, დამახასიათებელ დონეზე ჩამოყალიბებისთვის. ეს ადამიანისთვისაც იგივეა, ინტელექტუალური თამაშები ძალიან მნიშვნელოვანია აი აზროვნების მაღალ დონეზე ჩამოყალიბებისთვის. ჩვენ რატომღაც გონია, რომ მარტო ჩვენ ვაზრობთ ამ ცხოველების აზროვნებას, უწოდებენ ელემენტარულ აზროვნებას, რომ არ გავაიგივეოთ ადამიანის აზროვნებასთან. მაგრამ ყველაფერი, რაც ცხოველს შეუძლია, ჩვენ უბრალოდ განვავითარეთ ეს შესაძლებლობები. თორე ყველაფერი იქიდან მოდის. აბსოლუტურად ყველაფერი. ახლა აი ეს ველურ პირობებში გაზრდილი ადამიანი, მაუგლები, ასე ვთქვათ, იმათ ვერ შეძლეს ადამიანის დონემდე აზროვნების, რაც არ უნდა პირობები შეუქმნა, მაგრამ იმ ცხოველის დონეზე რეალურად აზროვნებდნენ, ხო, და იმ სოციალურ სისტემაში ადაპტირებული იყვნენ იდეალურად. სხვა ამბავია, თუ ასე ვთქვათ, განათლება, ეს თამაში არ იქნა, განათლება არ იქნა თავის დროზე, შემდეგ რაღაც კრიტიკული პერიოდის შემდეგ
უკვე შეუძლებელია ტვინის განვითარება იმ დონემდე, რაც ასე ვთქვათ, სახეობისთვის საჭიროა. ისე რომ ძირითადი მექანიზმი ყოველ შემთხვევაში ცხოველებშიც და ადამიანებშიც ეს თამაშია. ინფორმაციის მიღება, ახალი ინფორმაციის მიღება, გადამუშავება. სოლოშორის გენიოსი იყო ივანე ბერიტაშვილი. ახლა სამწუხაროდ ავიწყდებათ უკვე, რომ ეს ხატისმიერი მეხსიერება, ჩვენ ხო ფაქტიურად ხატისმიერად ვაზროვნებთ, ხატებით ვაზროვნებთ. ხო, ჩვენ ახალ ამოცანა ამ ამოცანას ელემენტებად ვშლით, ვპოულობთ ხატების საშუალებით ამ ამოცანის ელემენტებს ადრე გადაწყვეტილ ამოცანებს შორის, მერე იმ შედეგის ხატებს და ასე შემდეგ. ისე რომ ზბერიტაშვილი არც ახლა და არც მომავალში სამწუხაროდ ეს ყველას ავიწყდება, მე სადაც კი შემიძლია, სადაც კი უცხოეთშიც დავდივარ ხოლმე კონფერენციებზე, სულყოლთვის ვახსენებ და ვაჩვენებ რა გაკეთებული ბერიტაშვილს. ხასიათით პრინციპში ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, გარდა საკუთარი მინდას დაკმაყოფილებისა. მე მინდა და ასეა. გაიხედეთ ქუჩაში ტრანსპორტი როგორ დადის. იმას უნდა რომ მაგის მაყუჩმა იღრიალოს სიამოვნებას ღებულობს. არ ფიქრობ საზოგადოებაზე, იქ ვისაც უხებს ეს შუაღამეს. ხო? უნდა და კალაშნიკოვს დაუშენს ირმის ჯოქს. ან ჯიხვის არვეს. აი ეს გრუპავს, იცით რა არის გრუპავს, ინდივიდს კი არ გრუპავს კონკრეტულად, საზოგადოებას და ჩვენ გარემოს. იმიტომ რომ საზოგადოება ისე ყალიბდება, ისე ერთმანეთს ვერ იტანს ხალხი, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა რაღაც უნდა და რატომღაც ყველა მისი კონკურენტია. ხო, პატივისცემა აღარ არის საზოგადოებაში. მე ეს მინდა, ყველა დანარჩენი ჩემი მტერია. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ პატარა აი ბავშვებს ვზრდით ისე, რომ არ იცოდნენ რა არის წესი. ჩვილი ბავშვით გადავალთ სადაც გვინდა. ჩვენ შვილს მოუყვებით, რომ როგორ დახოცეთ იქ ჯიხვები პატარა ბავშვს. ეს ნორმა ხდება იმ ბავშვისთვის. აი რა გვინდა შემდეგ და ნაწყენი რატომ უნდა იყოს ის მშობელი, რომ ბავშვი რაღაცას წეს და არღვევს. აი ეს არის ჩვენი უბედურება. გვინდა, ხოში გვაქვს. უნდა ხალხი მიხდეს, რომ საკუთარი ქვეყნის გაძარცვა არ შეიძლება. იცით რა არის? ახლა ჯერ ეს ერთი სამონადირეო ტრადიციები წარმოუდგენლად მაღალ დონეზე იყო საქართველოში. ხო, მაგალითად აი თიანეთში, სადაც ნადირობა იყო ხორცის ძირითადი წყარო, ხო, ოჯახის სარჩენად. ჯერ ეს ერთი აღრიცხვა ტარდებოდა, ზუსტად იცოდნენ რამდენია ის ჯიხვი და ამ ოჯახს დაუშვათ იქ ხუთ კაციანი თუ ექვს კაციანი ოჯახია, რამდენი ჭირდება ხორცი და აი დაუშვათ ერთ ოჯახს ორი ჯიხვი ეკუთნის. აბა ბიჭი იყო და სამი მოეკლა. ჯერ ეს ერთი სიტყვა მოკლა ნადირობაში არ არსებობდა, იყო ავიღე. ხო, ბიბლიიდან. ხო,
იმიტომ რომ შემდეგ წელს ნადირობის უფლებას არ მისცემდნენ. მე მისთქმა მინდა რომ ხალხი უფრთხილდებოდა ამას. ეს შეგრძნება დაიკარგა. ახლა ძალიან უნდა პრემიალური სისტემის აღდგენა მოსპობაზე ისევ. მართალი რომ გითხრათ, ერთადერთი საშუალება არის, ერთადერთი რომ მომავალში მაინც ჭკუაზე მოვიდეს და ეს ქვეყანა მიხვდეს, რომ მისია ეს ბავშვებთან მუშაობა არის, იმიტომ რომ გაძვალებულ ტვინიან ზრდასრულ ადამიანს ვერ შეაგნებინებ ვერაფერს, აბსოლუტურად ვერაფერს. იცით, აი იმპრიტირებულია ბავშვობიდან ეს, რომ ეს ასია და ამის ფსიქოლოგიაში არ არსებობს მეთოდი იმისა, რომ აი ის რაშიც ამდენად არის ბავშვობიდან დარწმუნებული, ის გადაარწმუნო იმაში. არ არსებობს ეს, ბავშვი უნდა გაზარდო. ერთადერთი იმედი ეს არის. გადაცემის წარმოდგენია სასტუმრო თბილისი მარიოტი. გადაცემის სპონსორია ქალაქური